გაიხსნა ბულკატაქსის ახალი ხაზი. ტაქსები გადიან სმარტის მიმდებარე ტერიტორიიდან თბილისში სადგურ ოკრიბას მიმართულებით. ტაქსები მოძრაობენ დილის 7 საათიდან საღამოს 7 საათამდე. გზავრობის ღირებულება 3 ლარი. ტელეფონი 0357 22 21 22. საქართველოში აქამდე წარმოუდგენელი ვაჭრობა სახლიდან გაუცვლელად. სოფლიო ბაზარზე თანხების გამომუშავება. შვეიცარიულ დუკასკოპი ბანკის ოფიციალური პარტნიორის და წარმომადგენლის საქართველოში HT Forex-ის მეშვეობით. HT Forex-ი ატარებს სრულიად უფასო ტრენინგებს, სადაც შეისწავლება ის, თუ როგორ შეიძლება მსოფლიო ბაზარზე თანხების გამომუშავება და ფინანსური დამოუკიდებლობის მიღწევა. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ეს. მნიშვნელობა არ აქვს ასაკს, პროფესიას და ადგილმდებარეობას. HT Forex-ი, იყავი გონიერი, შემოგვიერთდი. გამარჯობა. მე კენ უოლში ვარ, სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის დეკანი საქართველოში. ჩვენი საბაკალავრო პროგრამები ტექნოლოგიებსა და ინჟინერიაში უკვე ხელმისაწვდომია საქართველოს 3 სახელმწიფო უნივერსიტეტში. მიიღე ამერიკული განათლება და დიპლომი საქართველოში. საქართველოს ბანკი აცხადებს ვაკანსიას მარნეულში საკრედიტო ექსპერტის თანამდებობაზე. ვაკანსიის დეტალური აღწერა გთხოვთ იხილოთ ვებგვერდზე jobs.box.g. დაინტერესებულ კანდიდატებს გთხოვთ გამოაგზავნოთ თქვენი რეზიუმე ელფოსტის მისამართზე რეგიონ jobs აღლუკა box.g. ან დატოვოთ შემდეგ მისამართზე მარნეული რუსთაველის ქუჩა ნომერი 65 2015 წლის 23 მარტის ჩათვლით გისურვებთ წარმატებას. კავკასიური ციყვი ძუძუმწოვართა ოჯახს და მღრღნელთა რიგს მიეკუთვნება. ციყვი წიწვოვან და ფოთლოვან ტყეში ცხოვრობს. საკმაოდ მსუნაგია და იკვებება გირჩით და აზა! გასაღები მომეცი რა სახში დამჩარაღარ. ჩქარა მაგვიანდება. უპრეცედენტო შემოთავაზება მაკროკონსტრაქშენისაგან. შეიძინე ბინა პირველადი შენატანის გარეშე. დაფარე ღირებულების 50% ჩაბარების შემდეგ, ან მიიღე დამატებით 10%-იანი ფასდაკლება ერთიანი გადახდის შემთხვევაში. იჩქარე საუკეთესო შემოთავაზებები ყოველთვის შეზღუდულია. წლის იანვრის თვეში მარნეულში არსებული მუნიციპალური ნაგავსაყრელის კეთილმოწყობა დროულად დასრულდა. ნაგავსაყრელზე განხორციელდა ტერიტორიის შემოღობა. მოეწყო პოლიგონამდე მისასვლელი გზები, წყალარინების არხები, ასევე მოხდა ტერიტორიის ელექტროფიცირება. პოლიგონზე დამონტაჟდა 60 ტონიანი სასწორი. მარნეულის ნაგავსაყრელი, რომელიც 8 ჰექტარ ფართობს მოიცავს, ვერ აკმაყოფილებდა ეკოლოგიურ და სანიტარულ ნორმებს. სტანდარტებთან შეუსაბამოდ ოპერირებდა და საფრთხეს უქმნიდა ადგილობრივ მოსახლეობას. აქ წლების განმავლობაში იყო ძალიან მძიმე მდგომარეობა. Прошу, что было вообще нельзя было сравнить. განახლებული ნაგავსაყრელის ექსპლუატაციაში შესვლის შემდეგ ნარჩენები სპეციალურად გამოყოფილ უჯრედებში თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად განთავსდა. Დამაც გარემოზე მავნე ზემოქმედება მნიშვნელოვნად შეამცირა. არაორგანიზებულად განთავსებული ნარჩენები პოლიგონთან ახლოს გამავალ ცენტრალურ საავტომობილო გზას აღარ აბინძურებს. სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული პროექტის ღირებულება 529,929 ლარია. 530,000 ლარი იქნა დახარჯული ამ პროექტში. სამუშაოებისას ადგილზე 26 ადგილობრივი მოსახლე იყო დასაქმებული. იანვრისთვის მონაცემებით 72,000 ლარიანი ბიუჯეტით მუნიციპალიტეტის მოსახლეობის 40%-ს დაახლოებით 50,000 მოსახლეს მოემსახურა ადგილობრივი თვითმმართველობის ბალანსზე არსებული კომუნალური მეურნეობა, რომელმაც მარნეულის განახლებულ ნაგავსაყრელზე 1931 კუბური მეტრი მყარი ნარჩენი შეიტანა. ადგილობრივ კომუნალურ მეურნეობაში 100-მდე ადგილობრივი მოქალაქეა დასაქმებული. მე როგორც ადგილობრივი დასუფთავების სამსახურის წარმომადგენელი მოსახლეობას ვთხოვ, ერთად დავიცვათ მუნიციპალიტეტის ქონება და ვიცხოვროთ სუფთა გარემოში. სისუფთავე არ არის იქ, სადაც ასუფთავებენ, არამედ არის იქ, სადაც არ ანაგვიანებენ. ნუ გადაყრით ნაგავს ურნის გარეთ. ეს ჩვენი მუნიციპალიტეტია.
მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა თანამედროვე მეურნე, მე კი მისი წამყვანი ლიკა ჩხიტუნიძე გახლავართ. დღევანდელი გადაცემის თემაა სურსათის უვნებლობა რძისა და ხორცის სექტორში. თემასთან დაკავშირებით ისაუბრებს ჩვენი სტუდიის სტუმარი, კომპანია Star Consulting-ის ხელმძღვანელი და ექსპერტი სურსათის უვნებლობის საკითხებში ეკატერინე ბურკაძე. მოგესალმებით, დიდ მადლობას გიხდით მობრძანებისთვის. პირველი კითხვა ესეთი იქნება, ზოგადად რას ნიშნავს უვნებელი პროდუქტი, უვნებელი რძის და ხორცის პროდუქტი, თუ შეიძლება ვუთხრათ მაყურებელს. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანმა იცოდეს, რას ნიშნავს უვნებელი სურსათი. საერთაშორისო განმარტებით, უვნებელი სურსათი არის სურსათი, რომელიც მისი მიზნობრივი მოხმარების დროს ზიანს არ აყენებს ადამიანის სიცოცხლესა და ჯანმრთელობას. ეს აუცილებლად უნდა გვესმოდეს, მაგალითად, ყველა პროდუქტს აქვს მისი შენახვის ვადა, შენახვის ტემპერატურა, მიზნობრივი მოხმარება, მაგალითად, პროდუქტს აწერია, რომ ის აუცილებლად უნდა დამუშავდეს თერმულად, ანუ მოიხარშოს, მაგალითად, ან შეიწვას. ჩვენ თუ ამას არ გავაკეთებთ, არ დავიცავთ ამ პირობებს პროდუქტის მოხმარების, მაშინ არ გვექნება გარანტია, რომ ეს სურსათი იქნება უვნებელი ჩვენი ჯანმრთელობისა და სიცოცხლისათვის. შესაბამისად, თქვენ მკითხეთ ხორც პროდუქტებზე და ყველის პროდუქტებზე, ხო? ხორც აქვს ეს ორივე პროდუქტი განეკუთვნება მაღალი რისკის პროდუქტს, ანუ ცხოველური წარმოშობის არის ორივე პროდუქტი, ანუ მათში ჭარბად არის მიკროორგანიზმები, რომლებიც არასათანადო ტემპერატურაზე და არასათანადო ვადის დაცვის შემთხვევაში ბუჭდება და შესაბამისად ზიანს აყენებს ჩვენს სიცოცხლეს და ჯანმრთელობას. ამ პროდუქტებისათვის ძალიან მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ მათი ტემპერატურული რეჟიმი. რა ტემპერატურაზე ინახება ისინი? ყველისათვის ეს ტემპერატურა არ უნდა აღემატებოდეს 10 გრადუსს, ხორცისათვის 6 გრადუსს. თუ ეს პირობები დაცულია, შესაბამისად სურსათი სავარაუდოდ იქნება უვნებელი ჩვენი ჯანმრთელობისათვის. და რამდენად აქვთ ეს ინფორმაცია იგივე მეწარმეებს, იციან თუ არა ამ კონკრეტულად ამ გრადუსზე უნდა გაკეთდეს იგივე ყველი ან ხორც პროდუქტი? თუ აქვთ ინფორმაცია, როგორ ფიქრობთ? ბიზნეს ნებისმიერი მეწარმე, ვინც აპირებს რომ აწარმოოს სასურსათო პროდუქტი, ის ჩვენი კანონმდებლობით აუცილებლად უნდა იყოს რეგისტრირებული ბიზნეს ოპერატორად. ანუ საგადასახადოში რეგისტრაციისას მან უნდა მიუთითოს, რომ აწარმოებს სურსათს. როგორც კი მეწარმე გადაწყვეტს, რომ მან სურსათი უნდა აწარმოოს, მიზანშეწონილია და აუცილებელია, რომ გაეცნოს ქვეყანაში არსებულ კანონმდებლობას ამ მიმართულებით, რომლის მოძიებაც არ არის სურთული, არის კომპეტენტური ორგანოების ვებგვერდებზე განთავსებული ეს ინფორმაცია. და იქიდან მოძიებული ინფორმაციის საფუძველზე მათ შეუძლიათ სწორად დაგეგმონ თავისი საქმიანობა. დღეს შედარებით უფრო მარტივია, იმიტომ რომ წინასწარი მოთხოვნები არ არის თქვათ განსაზღვრული. საწარმო შეიძლება გახსნას ადამიანმა იქ სადაც მას ხელეწიფება და შემდეგ გაიაროს რეგისტრაცია შეათანხმოს სურსათის ეროვნულ სააგენტოსთან. და ის დოკუმენტი, რომელთაც ის იხმძღვანელებს თავისი პროდუქტის წარმოებაში, იქნება მისი შიდა დოკუმენტი. ანუ თქვენ გახსოვთ, წლების წინ იყო სახელმწიფო სტანდარტები, რომლებიც იყო სავალდებულო შესასრულებლად, შემდეგ იყო სავალდებულო სტანდარტების რეგისტრაცია საქსტანდარტში. ეს მოთხოვნები ამჟამად მოხსნილია და ნებისმიერ ბიზნეს ოპერატორს შეუძლია თვითონ შეიმუშაოს შიდა სტანდარტი და ამ სტანდარტის შესაბამისად აწარმოოს პროდუქტი, ოღონდ რა თქმა უნდა იმ სტანდარტში უნდა გაითვალისწინოს საყოველთაოდ ცნობილი მეცნიერულად დასაბუთებული მოთხოვნები უვნებლობის მიმართ და ისინი დაიცვას, გაითვალისწინოს და იმის მიხედვით აწარმოოს თავისი პროდუქტი. რაც შეეხება ახალი რეგულაციების მიღების შემდეგ, რა სტანდარტს უნდა აკმაყოფილებდეს ფერმერის ნაწარმოები პროდუქტი? ხო, ძალიან საინტერესო დრო არის ახლა საქართველოში, ანუ საქართველო გადადის თითქმის უკონტროლო პერიოდიდან ევროკავშირის სტანდარტებზე. ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების ხელმოწერის შემდეგ ქვეყანა მაიღო ვალდებულება, რომ ჩვენს კანონმდებლობაში გადმოვიდეს ევროპული რეგულაციები. ამ ეტაპზე ვთქვათ, რეგულაციები საკმაოდ ბევრი არის და არ არის აუცილებელი ამ ეტაპზე ყველას გათვალისწინება მოახდინოს ბიზნეს ოპერატორმა. რეგლამენტი, აზრის ტექნიკური რეგლამენტიც, რა თქმა უნდა, ეს სულ ახალი დოკუმენტია.
ეს არის ძალიან საინტერესო გამოცდილება ჩვენი ქვეყნისათვის, როცა კონკრეტული ნორმატიული აქტის მიღება გამოიწვია არა ზემოდან ქვემოთ ძალისხმევამ, არამედ ქვემოდან ზემოთ. ანუ იაქტიურა მოსახლეობამ, იაქტიურა არასამთავრობო ორგანიზაციებმა და დადგა საკითხი, რომ პასუხისმგებელმა ორგანოებმა შეიმუშავა ამ მოთხოვნების საფუძველზე რძის ტექნიკური რეგლამენტი, რომელიც ძალიან მალე შევა ძალაში, იქნება სავალდებულო და ბევრად უფრო დაცული იქნება ჩვენი მომხმარებელი, ბევრად მეტი ინფორმაციის განთავსება მოუწევს მეწარმეს მის პროდუქტის ეტიკეტზე და ეს წესები აუცილებლად უნდა დაიცვას, რათა უზრუნველყოს მომხმარებლის ინფორმირებულობაც და დაცულობაც. დიდი მადლობა, რას უნდა მიაქციოს ყურადღება მყიდველმა, ვთქვათ, პროდუქტის შეძენისას. იგივე მაგალითისთვის მოვიყვან საბარგულიდან იყიდება ხშირად ყველი და ეს რამდენად შეესაბამება სტანდარტებს და არის თუ არა რისკი ამ შემთხვევაში. ძალიან საინტერესო კითხვაა, იმიტომ რომ გარევაჭრობა მართლაც აქტუალური თემა არის, ძალიან ბევრგან გვხვდება და რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ჩვენ ვერ ვიქნებით დარწმუნებული სურსათის უვნებლობაში. როგორც მოგახსენეთ, ყველა პროდუქტს აქვს აუცილებლად თავისი შენახვის პირობები, მათ შორის ტემპერატურული რეჟიმი, ხო? მანქანის საბარგულში ამის მიღწევა თითქმის შეუძლებელი არის. მოდით თითოეული ჩვენთაგანი მომხმარებელი ვართ და გავითვალისწინოთ ერთი მთავარი რამ. სანამ გარეთ ქუჩაში არასათანადო პირობებში განთავსებულ პროდუქტს ეყოლება მყიდველი, ყოველთვის გამოჩნდება ადამიანს, რომელიც შეეცდება, რომ ესეთ პირობებში პროდუქტი გაყიდოს. თითოეულ ჩვენთაგანს უნდა გვესმოდეს, რომ პირველ რიგში ასეთმა პროდუქტმა შეიძლება ზიანი მიაყენოს ჩვენი და ჩვენი ოჯახის წევრების ჯანმრთელობას და სიცოცხლეს და საკმაოდ ძვირი დაგვიჯდეს ასეთი პროდუქტის მირთმევის შემდეგ მკურნალობის შედეგების გამოსწორება. მივაქციოთ ყურადღება აუცილებლად საერთო ჰიგიენის მდგომარეობას, რამდენად სუფთა ადგილას იყიდება პროდუქტი, რამდენად არის დაცული ტემპერატურული რეჟიმები. როგორც მოგახსენეთ, ყველი არ უნდა იყიდებოდეს 10 გრადუსზე მაღალ ტემპერატურაზე. ხორცი არ უნდა იყიდებოდეს 6 გრადუს მაღალ ტემპერატურაზე. არ და გარეთ მithumetes ზაფხულის პერიოდში 30 გრადუსამდეც არის. ხო, ესეთ პირობებში შენახული ყველი და ხორცი ვერანაირად ვერ უზრუნველყოფს უვნებლობას და შესაბამისად ვერ ვიქნებით გარანტირებული, რომ ჩვენს ჯანმრთელობას და სიცოცხლეს ზიანი არ მიადგება. და იგივე თუ შეიძლება ეს ჯარიმებით დარეგულირდეს გარევაჭრობა, ან თუ მუშაობს, უნდა თუ გაქვთ ინფორმაცია უბრალოდ რომ მივაწოდოთ მაყურებელს. ზოგადად ქვეყანაში სურსათის უვნებლობაზე პასუხისმგებელი ორგანო არის სურსათის ეროვნული სააგენტო. ოღონდ სურსათის ეროვნული სააგენტო სახელმწიფო კონტროლს და ზედამხედველობას ახორციელებს რეგისტრირებულ ბიზნეს ოპერატორებზე. გარევაჭრობა არ არის მათი კომპეტენცია და ყველაზე მთავარი ფაქტორი, რომელმაც შეიძლება ხელი შეუწყოს გარევაჭრობის მოგვარების თემას, ეს არის ისევ და ისევ ინფორმირებული მომხმარებელი. ანუ თითოეული ჩვენი მოქალაქის ცნობიერების ამაღლება, მათთვის ამ ინფორმაციის მიწოდება, რომ გარეთ გაყიდული პროდუქტი შეიძლება ვერ იყოს უვნებელი და მათ თავად მიიღონ ეს გადაწყვეტილება, შეიძლება ერთ-ერთი ძლიერი ინსტრუმენტი იყოს იმისთვის, რომ გარევაჭრობა, თქვათ, მოწესრიგდეს. როგორ უნდა იყოს წარმოდგენილი ყველის სავაჭრო ქსელში, რა სტანდარტებს უნდა კმაყოფილებდეს მაღაზია, სადაც გაიყიდება ეს პროდუქტები? ისევ და ისევ ახალი რეგულაციების დანერგვის შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანი და სავალდებულო გახდა მიკვლევადობის პრინციპი. თქვენც ალბათ მეც რაღაცა პროდუქტს რო ვყიდულობ, ძალიან მაინტერესებს ვის მიერ არის წარმოებული ეს პროდუქტი, როდის იქნა ეს პროდუქტი წარმოებული და რა სტანდარტს აკმაყოფილებს. ამ ინფორმაციის საუკეთესო მატარებელი არის ეტიკეტი. ხო, ანუ სულ მინიმუმ თვითონ გამყიდველს უნდა ქონდეს წერილობითი დოკუმენტი, საიდან არის ეს პროდუქტი, ვის მიერ არის გამოშვებული, როდის, რა შემადგენლობა აქვს, რა სტანდარტს აკმაყოფილებს, ხო? ამიტომ ეს მოთხოვნა შევიდა ძალაში ჩვენს კანონმდებლობაში და სურსათის ეროვნული სააგენტო აკონტროლებს ბაზარს ამ მიმართულებითაც და იმედია დროთა განმავლობაში ეს მოგვარდება ეს პრობლემა და აქტუალურია და მიხარია, რომ ამას ყურადღება ექცევა. ანუ სასურველია, რა თქმა უნდა, რომ ყველი იყოს სათანადოდ შეფუთული, ეტიკეტირებული და სათანადო ტემპერატურულ რეჟიმებში მოქცეული. ანუ იყოს დახმაცივარი,
სათანადო მდგომარეობაში, სუფთა ტარაში განთავსებული და თვითონ გამყიდველს შეეძლოს მოგვაწოდოს სრული ინფორმაცია, ვისგან აქვს ეს პროდუქტი და რა მოთხოვნებს აკმაყოფილებს ეს პროდუქტი. თვითონ შეფუთვა ზედმეტ ხარჯებთან ხომ არ არის დაკავშირებული ან ეტიკეტის გაკეთება ფერმერის მხრიდან? ან მეწარმის? არ არის სავალდებულო ძალიან მაღალი ტექნოლოგიებით ვაკუუმ შეფუთვაში იყოს. ანუ შეზღუდული არ არის. მთავარია შეიძლება იყოს მაგალითად სურსათისთვის დასაშვებ პლასმასის ტარაში განთავსებული ეს პროდუქტი და ცალ-ცალკე ინდივიდუალურად კი არ ქონდეს ეტიკეტი, არამედ რაღაც პარტიებად იყოს გაერთიანებული და ამ პარტიას თან ახლდეს დოკუმენტი, ვისგან არის ეს პროდუქტი და როდის წარმოებული. პირველ რიგში ალბათ ისევ ჩვენ უნდა ვიყოთ ამაში დაინტერესებულები, რომ მეწარმემ უზრუნველყოს, რომ ჩვენ ვიყოთ ინფორმირებულები, ვისია ეს პროდუქტი და როდის არის დამზადებული. აი ეს რაც შეეხებოდა ყველს ვთქვათ, უფრო კონკრეტულად რო ვისაუბროთ ხორცზე, რა უნდა იცოდეს მყიდველმა ხორცის შეძენისას, რა უნდა გაითვალისწინოს. ყველაზე კიდევ ერთი რამ მინდა დავამატო, ყველის ძალიან ბევრი სახეობა არის საქართველოში გავრცელებული, ბევრი საწარმო არის, მიხარია, რომ ქვეყანაში მოიპოვება მეწარმეები, ვინც ადგილობრივი ნედლეული და ადგილობრივ პროდუქტს ამზადებენ, მაგრამ არის გასათვალისწინებელი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ ყველი მოგახსენეთ ცხოველური წარმოშობის პროდუქტია და მის უვნებლობაზე გარდა თქვათ შენახვის და შეფუთვის და გაყიდვის ადგილის გარდა მოქმედეს ასე რომ ასევე იმ ცხოველის ჯანმრთელობა, რომლის რძისგანაც არის წარმოებული ეს ყველი. ძალიან მნიშვნელოვანია უვნებელი ყველის მიღება თითქმის შეუძლებელია თუ არ არის ცხოველი ჯანმრთელი, სათანადოდ აცრილი, არა არის გამოკვლეული ბრუცელოზზე. მით უმეტეს იმერული ყველი ხშირ შემთხვევაში საქართველოში იწარმოება პასტერიზაციის, ანუ თერმულად დამუშავების გარეშე. ანუ პირდაპირ შეათბობენ ყველს 40 გრადუსამდე შეაქვთ კვეთი და ასე ხდება ყველის ფორმირება. რაც ვერ უზრუნველყოფს მასში იმ სახიფათო მიკროორგანიზმების დაღუპვას და ვერ უზრუნველყოფს ამ ყველის უვნებლობას. ამიტომაც არის მნიშვნელოვანი რომ ვიცოდეთ ეტიკეტი, ანუ ვინ არის მეწარმე, რომ მერე მოხერხდეს იმ მეწარმესთან გადამოწმება ამ ყველის წარმოების პირობების. ხშირად მალავენ დაავადებულ ცხოველს, რათა არ მოხდეს მისი დაკლა და ამ კუთხით თუ არის რამე როგორც ვიცი იყო ნახევრად აუნაზღაურდებათ დაავადების თუ გაქვთ ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით ორიოდე სიტყვით რომ გითხრათ? რამდენიმე დაავადებაზე ქვეყანას აქვს სახელმწიფო პროგრამები ვაქცინაციის, ეს მძიმე დაავადებები ისეთი როგორიც არის ტუბერკულოზი, ჯილეხი. ჩატარდა ნაწილობრივ კვლევა ბრუცელოზზე და მართლაც იყო შემთხვევები, როცა ვთქვათ არ დაკლეს ან დამალეს ესეთი საქონელი ფერმერებმა, მათ პირველ რიგში უნდა ესმოდეთ, რომ მათთვისვეა ეს სახიფათო. ამ პროდუქტს თავათაც ხომ მოიხმარენ მათი ოჯახის წევრები, თვითონ ამ საქონელთან ერთად უწევთ თანაცხოვრება, ხო? არა და ეს დაავადება გადადის ძალიან მარტივად, ნერწყვით, შარდით, გამონადენით, ანუ და უმრძეშიც არის, ხო? ასე რომ თვითონ მათივე ინტერესში უნდა იყოს პირველ რიგში, რომ გამოავლინონ ჯანმრთელი არის თუ არა მათი ცხოველი, რათა მათივე შვილების, ოჯახის წევრების ჯანმრთელობა იყოს დაცული და შემდეგ მომხმარებლების. რაც შეეხება ხორცს, ხო, ხორციც რა თქმა უნდა ცხოველური წარმოშობის პროდუქტია, მაღალი რისკის პროდუქტია. მე ძალიან მიხარია, რომ ამ სულ რამდენიმე წლის განმავლობაში მოგვარდა ის თემა, რომ ქვეყანაში არის საკმარისი რაოდენობა სასაკლაოების და არის ვალდებულება, რომ მსხვილფეხა პირუტყვი დაიკლას სასაკლაოზე, მათ შორის ეს უკვე ღორზეც და ქათამზეც ვრცელდება. დაიკლას სასაკლაოზე ვეტერინარის ზედამხედველობის ქვეშ და აუცილებლად ხორცთან უნდა ახლდეს ვეტერინარული შემოწმების დამადასტურებელი დოკუმენტი ფორმა ნომერი 2. ამ საბუთის გარეშე ჩვენ ვერ გვექნება გარანტია, რომ ეს კონკრეტული ხორცი არის უვნებელი. ინვესტორები, ბაზრები, სავაჭრო ქსელები ვალდებული არიან, რომ მათ გქონდეთ თავის საქმიანობაში მხოლოდ ის ხორცი, რომელზეც აქვს სათანადო დამადასტურებელი დოკუმენტი ფორმა 2.
ამ დოკუმენტის გარეშე საქმიანობა ისჯება კანონით, არის ჯარიმები, შეიძლება შეუჩერდეთ საქმიანობა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვიცოდეთ ჩვენც როგორც მომხმარებელს, მაგალითად თუ მივდივართ ხორცის მაღაზიაში, შეგვიძლია იქ არსებულ გამყიდველს მოვთხოვოთ, რომ მან წარმოგვიდგინოს ეს ვეტერინარული შემოწმების დამადასტურებელი დოკუმენტი ფორმა ნომერი 2, რომელშიც იქნება დადასტურებული, რომ ეს ხორცი არის ვარგისი მოხმარებისათვის. რაც შეეხება სასაკლაოს, მინდა 2-3 სიტყვით გითხრათ, რომ ჩვენთან არის სასაკლაო, სადაც არ ხდება ღორის და ქათმის დაკლა. ამ შემთხვევაში დაკლა ხდება ოჯახში და აქ არანაირი ფორმა 2 არ ექნებათ ანალიზი ჩატარებული და ისევ რეალიზაცია ხდება ამ პროდუქტის და ამ შემთხვევაში ხომ არ არის ეს პრობლემა? ასეთივე პრობლემა იყო მსხვილფეხა პირუტყვზეც. ანუ წლების განმავლობაში ეს ხდებოდა მუდმივად სადღაც ქუჩაში, სახლის უკანა ეზოში. ანუ არ იყო კონტროლირებადი, ხო? ბაზრის მოთხოვნამ და კონტროლის გამკაცრებამ გამოიწვია ის, რომ შეიქმნა ქვეყანაში სადღაც 85 სასაკლაომდე არის რეგისტრირებული თავისი ვეტერინარით, რომლებიც გასცემენ ამ ფორმა 2-ს. ესეც ალბათ დროის ამბავია, რომ გამსხვილდნენ თქვათ ის მცირე ფერმერები, რომლებსაც 10, 20, 100 ქათა მიყავს, რა თქმა უნდა, ის ყველა ნორმების შესაბამის სასაკლაოს ვერ შექმნის თავისთან, მაგრამ მათ აქვს საშუალება გამსხვილდნენ, ერთად შექმნან სასაკლაო, რათა კოოპერატივი ჩამოაყალიბონ, ერთობრივი მოხმარებით მოხდეს ამ სასაკლაოს ფუნქციონირება. ანუ ეს პრობლემა მოგვარებადია, როგორც კი გაჩნდება მოთხოვნა და კონტროლი, გამოჩნდება გზა, რომელიც დაეხმარება მცირე მეწარმეებს, რომ გამოსავალი იპოვონ და შექმნან სათანადო ინფრასტრუქტურა ამისათვის. როგორ უნდა იყოს მოწყობილი ისევ და ისევ ხორცის მაღაზიები და რა რისკებია, რომ ავუხსნათ უფრო უკეთ მაყურებელს, რა რისკებია ხორცის შეძენის დროს? იგივე დაავადებების იქიდან გამომდინარე, რომ როგორც გითხარით, ხორცი არის ცხოველური წარმოშობის პროდუქტი, მასზე შეიძლება იყოს ძალიან ბევრი მიკროორგანიზმი და მათ შორის პათოგენური, ანუ დაავადებების გამომწვევი მიკროორგანიზმები. თქვენ გსმენიათ ალბათ ეს დღეები ძალიან აქტუალური გახდა ის თემა, რომ დაავადებული ხორცი იყო, ან პათოგენური მიკროორგანიზმები აღმოჩნდა ნახევარფაბრიკატებში, რომლებიც ხორციდან იყო დამზადებული. ანუ ხორცს ახასიათებს თვისება, რომ მასზე გამრავლდნენ მიკროორგანიზმები და მათ შორის პათოგენური მიკროორგანიზმები, სალმონელა, ეშერიხია კოლი, ლისტერია. ეს ბოლო ფაქტები უკავშირდება მათ შორის პარაზიტები მათ შორის, რომელიც აი ბოლო ფაქტსაც უკავშირდება. ლისტერია მონოციტოგენეზი გამოვიდა რამდენიმე კომპანიის წარმოებულ ნახევარფაბრიკატში, რომელიც ძალიან სახიფათოა. სიცოცხლისათვისაც კი არა მხოლოდ ჯანმრთელობისთვის, არამედ სიცოცხლისათვის. ძირითადად ამ პრობლემის მოგვარების საუკეთესო საშუალება სათანადო სანიმუშო ჰიგიენის პრაქტიკა. ანუ ზოგადად ნებისმიერი არა მარტო ხორცის და ყველის ნებისმიერი საწარმო უნდა აკმაყოფილებდეს, ანუ ის ადგილი, სადაც ხდება სურსათის დამუშავება, სანიმუშო ჰიგიენის პრაქტიკის მოთხოვნებს. უნდა იყოს სუფთა და იძლეოდეს დასუფთავების საშუალებას. რეცხვადი ზედაპირები, იატაკი, კედლები, ჭერი, ყველაფერი უნდა იყოს ადვილად რეცხვადი, არ უნდა იყოს ჟანგიანი, არ უნდა იყოს თვითონ მიკროორგანიზმების დაბუდების და გამრავლების წყარო. ხელმისაწვდომი უნდა იყოს ცივი და ცხელი წყალი, რათა კარგად მოხდეს გარეცხვა, რეცხვა, დეზინფექცია მათ შორის, ხო? იგივე აი ხორცის, ვთქვათ, მაღაზიას აქვს ხორცის სექცია, ხო? იქ აუცილებლად უნდა იყოს რეცხვადი ზედაპირები, აუცილებლად უნდა იყოს ცხელი, ცივი წყალი, სადეზინფექციო საშუალებები, როგორც ვთქვათ, დასამუშავებელი ზედაპირებისთვის, ასევე თანამშრომლების ხელების დასაბანად. არ არის მიზანშეწონილი ხის ინვენტარის გამოყენება, ხის ყუნწები, ხის ტარიანი დანები, ხის ტარიანი ნაჯახები. ზოგადად ხე არის აბსორბაციის უნარის მქონე მასალა, ანუ ის იწოვს ნესტს, სადაც კი ნესტი იქ მიკროორგანიზმები ადვილად მრავლდებიან. ანუ ჩვენ თუ გვექნება ადვილად რეცხვადი ზედაპირები, უჟანგავი ფოლადის, ის ბევრად იოლად გაირეცხება, გაივლის დეზინფექციის პროცედურას და უფრო დაცული იქნება ჩვენი მომხმარებელი. რა თქმა უნდა, მაცივრის არსებობა და მაცივარში გაკონტროლებული ტემპერატურა არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი, ანუ კრიტიკული ამ პროდუქტის უნებლობის უზრუნველყოფად. ძალიან დიდი მადლობა. ახლა ჩვენს ეთერში რეკლამის დროა, მალე დავბრუნდებით.
ბრუნდებით ეთერში და ვაგრძელებთ საუბარს რისკებზე. ქალბატონო ეკატერინე, სხვა რა პროდუქტებია და რა რისკები არსებობს დაავადების გავრცელების, რომ გვესაუბროთ ამასთან დაკავშირებით? ზოგადად, როგორც მოგახსენეთ, ცხოველური წარმოშობის პროდუქტები ბევრად უფრო მაღალი რისკის პროდუქტებად ითვლება. ეს არის ხორცი, ყველანაირი მისი ხორც პროდუქტები, რძე და რძის პროდუქტები, კვერცხი, თევზი, ანუ ყველა ის პროდუქტი, რომელიც არის ცხოველური წარმოშობის, მაღალი რისკის შემცველებია. ანუ მათში ძალიან ადვილად და სწრაფად მრავლდებიან, თვითონ არიან მატარებლები და ადვილად და სწრაფად მრავლდებიან მიკროორგანიზმები. მაგალითად, კვერცხი ერთი შეხედვით თითქოს ნაჭუჭშია და დაცული პროდუქტია, ხო, მაგრამ ზუსტად ამ ნაჭუჭზე გარედან შეიძლება იყოს დაბინძურება, რომელიც აი თუ კვერცხს აქვს მიკრობზარები, შემდეგ შეიძლება მოხდეს შიგნით და გამოიწვიოს, თქვათ, ადამიანის ჯანმრთელობას ზიანი მიაყენოს ან სიცოცხლეს. ანუ ყველა პროდუქტისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ მისი შენახვის და გამოხმარების ტემპერატურული რეჟიმები და ვადები. მაგალითად, ოთახის ტემპერატურაზე კვერცხი შეიძლება იყოს 21 დღე შევინახოთ. თუ მაცივარში ვინახავთ 1 თვე, მაგრამ ამის მერე ის უკვე ძალიან სახიფათო ხდება, მასში სწრაფად იწყება მიკროორგანიზმების გამრავლება და ის ძალიან სახიფათოა მოხმარებისათვის. ხორცი და ხორც პროდუქტები. აი სახლშიც, დიასახლისმაც, გარდა საწარმოსი, მნიშვნელოვანია რომ იცოდეს, რომ ერთი და იგივე ზედაპირზე და ერთი და იგივე ჭურჭლით და ერთი და იგივე, ვთქვათ, დანით არ მოხდეს ხორცის დამუშავება და მერე ვთქვათ სალათის დაჭრა, მწვანილის დაჭრა, რათა ეს ინფორმაცია აქვს უბრალო გლეხს არ ამგონია რომ ესე დაწვრილებით იცოდეს რა უნდა გააკეთოს, როგორ უნდა ძალიან ბევრ ოჯახში ეს რაღაცა ტრადიციულად მოყვება, განპირადი გამოცდილებით რაღაც სამწუხაროდ მართლაც ამ თემებზე ესე მუდმივად საუბარი შეხსენება, აქტუალიზაცია არ ხდება. ევროპულ ქვეყნებში ამ საკითხებზე საუბარს იწყებენ ბაღის ასაკიდან. ანუ 3 წლის ასაკიდან ბავშვს უკვე უხსნიან თუ რამდენად მნიშვნელოვანია, რომ მან ხელი დაიბანოს, ხშირად დაიბანოს და სწორად დაიბანოს ხელი. ამისთვის შემუშავებული აქვს სპეციალური ლექსები, სიმღერები, თამაშები, რათა ბავშვს ესმოდეს ეს რამდენად მნიშვნელოვანია, ხო? ну, რაღაცა გქონდა პერიოდი, როცა დაიკარგა ეს ინფორმაცია, ეს გამოცდილება. მე მიხარია, თუნდაც ეს გადაცემა ახლა გარკვეულწილად გვეხმარება, რომ ცნობიერება ავამახლოთ და ინფორმირებულობა ავამახლოთ ჩვენი მსმენელების და მაყურებლების. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ სულ უფრო აქტუალური გახდება ეს თემა საგანმანათლებლო პოლიტიკაში შემოვა ეს საკითხი ზულნებლობის საკითხები. იმიტომ რომ თითოეულმა ჩვენთაგანმა წვლილი თუ არ შევიტანეთ ამ საკითხში, შედეგს ვერ მივაღწევთ. ევროპაში არსებობს ესეთი მიდგომა: ფერმიდან სუფრამდე. ანუ რო წარმოვიდგინოთ, აქვე სოფელ ალგეთში ქალბატონს ყავს ძროხა, რომელსაც წველის აბარებს ამ რძეს გადამამუშავებელ საწარმოს, ეს საწარმო ამზადებს ყველს. მიაქვს მაღაზიაში თბილისში ვყიდულობ მე და ხვდება ჩემს სუფრაზე ეს ყველი. მე ძალიან მინდა რომ ამ ყველის მირთმევის შემდეგ გავაგრძელო ჯანმრთელი სრულფასოვანი ცხოვრება, ხო? არ მიადგეს ზიანი ჩემს ჯანმრთელობას. ამ რგოლში, ამ ჯაჭვში შემავალმა ყოველმა რგოლმა ეს უნდა გაითავისოს და გაითვალისწინოს. ფერმერმა მოუაროს თავის ძროხას, რომ ის იყოს ჯანმრთელი, აცრილი, სუფთა მდგომარეობაში. სათანადოდ ჩააბაროს რძის გადამამუშავებელმა საწარმომ სათანადო ტემპერატურული რეჟიმების და ჰიგიენური ნორმების დაცვით აწარმოოს ეს ყველი, სათანადო ტრანსპორტით მოახდინოს მისი მაღაზიაში მიტანა, მაღაზიამ დაიცვას შენახვის ვადები და ტემპერატურის რეჟიმები. მე როცა წავიღებ სახლში ამ ყველს, მე სათანადოდ მაცივარში უნდა მოვათავსო, ვადა დავიცვა, ისე მივირთვა და ამ შემთხვევაში სრული გარანტია მექნება, რომ ჩემი მირთმეული ყველი იქნება უვნებელი და არ აისახება ის უარყოფითად ჩემს ჯანმრთელობაზე და სიცოცხლეს. და კიდევ სხვა გარდა კვერცხის, ყველის, ხორცის თუ არის პროდუქტები, რომელიც მაღალი რისკის ქვეშ არიან და ადამიანის ჯანმრთელობაზე, სიცოცხლეზე აისახება ცუდად, ამაზეც რომ გვესაუბროთ. საერთოდ ყველა პროდუქტს აქვს თავისი შენახვის პირობები და ტემპერატურა. თითქოს ერთი შეხედვით თქვილი, ხო და პურფუნდუშეული თითქოს არ არის ცხოველური წარმოშობის და მაღალი რისკის, ხო, მაგრამ
კარგად ვიცით, რომ ზაფხულში მაგალითად პურს ხორბალ ფქვილს ემართება კარტოფილის დაავადება, ხო? შეიძლება შევხვედრია კიდევაც ის ლორწოვანი, წებოვანი პური. ანუ აქაც მნიშვნელოვანია, რომ ის სათანადო ტემპერატურაზე გამოწვეს, ნედლეული ფქვილი იყოს უვნებელი, ანუ შემოწმებული, ვთქვათ, ამ დაავადების შემოწმება უნდა დაიწყოს ნედლეულიდან, რა თქმა უნდა. ანუ აი ეს ჯაჭვი სუფრიდან ფერმიდან სუფრამდე აუცილებლად უნდა შეიკრას. ანუ ერთი ნაბიჯით უკან რა ნედლეულია, მიკვლევადობის პრინციპიც ესეთია, მე დარწმუნებული უნდა ვიყო, ვისგან მოვიტანე ნედლეული და როგორი მე გადავამუშაო სათანადო პირობებში და ავღრიცხო და ერთი ნაბიჯით წინ ვის მივაწოდე და როგორ პირობებში მივაწოდე ეს პროდუქტი. ამ შემთხვევაში პროდუქტის უვნებლობა იქნება უზრუნველყოფილი. ნებისმიერ პროდუქტზე შეიძლება ეს გავრცელდეს, არა მხოლოდ ცხოველურზე, არამედ როგორც გითხარით, ჩვეულებრივ პურფუნ თუ შეუვლიც, თუ არა იქნა სათანადო ნედლეულიდან დამზადებული, სათანადო სანიტარული ჰიგიენური ნორმების დაცვით დამზადებული, შემდეგ მაღაზიამდე თუ არ მივიდა ეს პური სათანადო მდგომარეობაში, თუ მოხდა მისი ტრანსპორტირება მანქანის საბარგულებით, ძირს თუ დაიყარა ეს პროდუქტი, არ განლაგდა სათანადოდ სუფთა მდგომარეობაში, თვითონ პერსონალი ვინც ემსახურება, მისი ხელი, სისუფთავე, გარემო პირობები თუ არ არის სათანადო, ურმაც კი შეიძლება სერიოზული ზიანი მიაყენოს ადამიანის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს. ქალბატონო ეკატერინე, როგორ ფიქრობთ, ამდენმა ახალმა რეგულაციამ ხომ არ დააბნია გლეხი, იგივე ამ დროს ახალი რეგულაციები ძალიან დიდი სისწრაფეა. საკმაოდ ბევრი რეგულაციაა მისაღები გეთანხმებით, მაგრამ ეს არ უნდა მოხდეს. როცა უკეთრად დავამატებ, ევროპაში თქვენ ახსენეთ, რომ ბავშვობიდან იწყებენ ამის სწავლებას, ეხლა ხომ არ დააბნია რეგულაციებმა მოსახლეობა. რა თქმა უნდა, გეთანხმებით შეიძლება იყოს რაღაც მომენტი, როცა ნებისმიერ სიახლე რთულად მიიღება ხოლმე და აღიქმება, მაგრამ საბედნიეროდ ყველაფერს აქვს გარდამავალი პერიოდი. ეს პროცესი ერთ დღეში არ სრულდება. ჩვენ წლებით გვაქვს გაწერილი, ქვეყანას აქვს ვალდებულება, რომ მიიღოს ეს რეგულაციები, ოღონდ არა ერთ დღეში, არამედ წლების განმავლობაში, 10-15 წლის განმავლობაში, ეტაპ-ეტაპ თან გაითვალისწინოს ქვეყანაში არსებული პირობები, მზაობა, მოსახლეობის არა მხოლოდ მეწარმეები, მოსახლეობაც კი არ არის მზად ბევრი რეფორმისათვის. მაგალითად, ჩვენ ყოველდღიურად შეგვიძლია ვნახოთ ქუჩაში, როგორ ყიდულობს ადამიანი ძის პროდუქტს, ხო? ხაჭოს ყველს, აი ქუჩაში სრულიად არასათანადო პირობებში, ან საბარგულში, ან დახლზე, რომელიც აი მზის თაკარა, მზის პირზე არის განთავსებული, ხო? ანუ თვითონ იმ ადამიანამდეც უნდა მივიდეს ეს ინფორმაცია, რომ ესეთი პროდუქტი ზიანს მოგაყენებს და მოდი იყიდე იქ, სადაც არის დაცული სისუფთავე, სადაც არის დაცული ტემპერატურა და იყავი ჯანმრთელი. თუმცა რეგიონებში ესეთი სტანდარტების მაღაზიები ნაკლებად არის. ანუ თავისუფალი ეკონომიკის პირობებში, როგორც კი გაჩნდება მოთხოვნა, აუცილებლად გაჩნდება მიწოდება, ხო? ანუ სანამ აი ქუჩაში დაყრდნილ პროდუქტს ყავს მყიდველი, იქნება გამყიდველი. როგორც კი ესეთი მყიდველი ნელ-ნელა შემცირდება და გაქრება, გამყიდველებიც გააუმჯობესებენ იმ პირობებს, რომელ პირობებში წყიდიან, შეეცდებიან დააკმაყოფილონ ეს თანამედროვე მოთხოვნები და რეგულაციები და ნელ-ნელა ეს თვითონ მათვე დაეხმარებათ. ნაკლები პროდუქტი გაუფუჭდება, ნაკლებ ზარალს განიცდიან, ნაკლები პრეტენზია და საჩივარი ექნება მათ მიმართ მომხმარებელს და ისინი შეძლებენ გააუმჯობესონ, განვითარდნენ და რაღაცა ახალი ბაზრები მოიძიონ თავისი პროდუქტისათვის. დიდი მადლობა. რა პერსპექტივები აქვთ იმ ადამიანებს, ვინც ახალი სტანდარტების დამკვიდრების შემდეგ აწარმოებენ პროდუქციას სახლში ან კუსტარულ პირობებში? ამაზე რა შეგიძლიათ რომ გითხრათ? დღევანდელ დღეს სურსათის ეროვნული სააგენტო არ ეხება ოჯახურ წარმოებას. ანუ თუ ადამიანი თავისი პირადი მოხმარებისთვის აწარმოებს პროდუქტს, არავინ მასთან სამზარეულოში არ შევა და არ შეუმოწმებს როგორ აწარმოებს. მაგრამ თუ ის სისტემატიურად, მუდმივად ახდენს ამ პროდუქტის ბაზაზე განთავსებას, ის უნდა დაემორჩილოს გარკვეულ მოთხოვნებს, უნდა დარეგისტრირდეს აუცილებლად და უნდა გაითვალისწინოს ეროვნული კანონმდებლობის მოთხოვნები, რომლებიც ეტაპ-ეტაპ თუ მიყვება, არც ისე რთული შესასრულებელი არის
და პირველ რიგში მისთვისვე არის კარგი, რომ თქვათ, მას ეცოდინება, რომ ის არ უშვებს ადამიანის სიცოცხლისათვის საშიშ პროდუქტს. და შევაჯამოთ გადაცემა, ბოლოსკენ წავიდეთ, რა რეკომენდაციები შეგიძლიათ მისცეთ ტელემაყურებელს? ძალიან მოკლედ, თქვათ იგივე გარევაჭრობასთან დაკავშირებით მოკლე რეკომენდაციები რომ მივცეთ როგორც მაყურებელს. ვახსენე, აუცილებელია თითოეულმა ჩვენთაგანმა მივაქციოთ ყურადღება, სად იყიდება პროდუქტი, არის თუ არა დაცული სანიმუშო ჰიგიენის პრაქტიკა, არის თუ არა დაცული ტემპერატურული რეჟიმები, მოვითხოვოთ ეტიკეტი და ინფორმაცია პროდუქციის მწარმოებლის შესახებ. ამ შემთხვევაში ჩვენ ვიქნებით მშვიდად, ვიცით ვის მიერ არის წარმოებული პროდუქტი, რა პირობებში იყიდება და სახში მშვიდად მივირთმევთ ამ პროდუქტს და ვიქნებით ჯანმრთელი. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ინფორმაციის მოწოდებისთვის. გადაცემა ამით დასრულდა. იმედია საინტერესო რჩევები მოგაწოდეთ. ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო Star Consulting-ის ხელმძღვანელი და ექსპერტი სურსათის უნებლობის საკითხებში ეკატერინე ბურკაძე. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.